გამარჯობა, მე ვარ თეა. მე დღეს გასწავლით, როგორ გავაკეთოთ დეკორაცია ჩიტებით და სახელებით. დავიწყოთ. ამისათვის დაგჭირდება მუყაოს ქაღალდი 2:1 ზომის 25-25 სანტიმეტრზე. ქვები, რიყის ქვები, ჩვეულებრივი რიყის ქვები, საღებავები, ფუნჯი და ცხელი წეფა. დავიწყოთ. ესე მოვნიშნოთ 4-4 სანტიმეტრად. დავიწყოთ გაჭრა. იმისათვის რომ მივცეთ აგურის ფორმები, ესე ამოვჭრათ. ეხა ვერტიკალურად. მოურჩით. ვიღებთ ჩვეულებრივი, აი ნებისმიერი ხელის ხელსახოცი, შრალი. ვიღებთ წებოს. და მთლიანად ამ ზედაპირზე წაუსვათ. დავადოთ ხელსახოცი, აი ეს. გავუსვათ ფუნჯი. აი ესე. კარგად დაეწებოს. ამის შემდეგ ესე შემოვაკრათ. მეორე დაფაზე ვაწებებთ აი ამ დაფას. დავაწებეთ მეორე დაფაზე, აი ეს კედელი. ეხა სანამ გაშრება წებო, შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ, რას ვაკეთებთ. როგორ მოვხატოთ რიყის ქვები? აი ერთ-ერთს ავიღებ და როგორ მოვხატავ ეხა ამაზე ჩიტს. ერთი წრე. მეორე. ნისკარტს ვაკეთებთ როგორ? აი ამ ორ წრეს შორის ვაკეთებ და ისეთ მონაკვეთს პატარას. მე სამკუთხედის ფორმის აი ესეთი ნისკარტი. ამის შემდეგ შიგნითაც გავაკეთებ აი ესეთ შავს. აი თვალების გუგას. წელს დავტოვებთ. ამის შემდეგ ვიღებთ თეთრ საღებავს. თვალები უფრო მეტყველი და გამოკვეთილი რო ქონდეს ჩვენს ჩიტუნას, ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. ვავსებთ აი ამ ნაწილს. და დატოვებულ თეთრ პატარა წერტილს. იგივეს ვაკეთებთ მეორე თვალზეც. ესეთი მეტყველი თვალებით ესეთი ჩიტუნია გამოვიდა. ეხლა ნისკარტით შევღებოთ. აკრილის საღებავს ვიღებ. აი ამ პატარა სამკუთხედს, რასაც ნისკარტი ქვია, შევღებავთ შიდა ნაწილს. შეიძლება პატარა ქოჩორიც გავუკეთოთ. აი ძალიან მარტივად კეთდება. ორი წრე, ერთი სამკუთხედი, თავზე ქოჩორი და გამოგვივიდა ესეთი პატარა ლამაზი ჩიტი. ეხა მოვხატოთ სახლი. სახურავისთვის ავიღებ წითელ აკრილის საღებავს.
ნუ ფუნჯი რა თქმა უნდა დაგჭირდება. აი ესე ამ ზომის სახურავი. თუ მკვეთრად არ დაეტყო, დაველოდოთ გაშრობას და მეორეჯერ გადაუსვათ. ახლა ავიღოთ წვანე. გაშრა ეს საღებავით და ეხა ვაფორმებთ. რომ გამოუკვეთოთ სახურავი. ეხლა ვაკეთებთ კარფანჯარას. აი აქ შეგვიძლია კარზე რაღაცა დავახატოთ, ან გულის ფორმა, ან რაღაცა რომბი. ქვები არის ძალიან სასიამოვნო მოსახატი. თქვენ შეგიძლიათ არა მარტო სახლები, ქვებზე შეგიძლიათ ყვავილების დახატვა. ეხა კარსაც გაუკეთოთ კონტური. მივიღეთ ესეთი ლამაზი სახლი. მე მსგავსი მოხატული მაქვს ძალიან ბევრი. აი შეხედეთ. ფერები შეგიძლიათ შეარჩიოთ ნებისმიერი თქვენი სურვილის მიხედვით. მოხატოთ თქვენი სურვილის მიხედვით. აი როგორც გითხარით, სახურავის მოხატვა შეიძლება. ნახეთ, გულებიც მაქვს დახატული. ძალიან ლამაზია. შეგიძლიათ გვერდით. აი, ქოთნით ყვავილი მივახატე. მოკლედ, ქვები გავამზადეთ. ჩიტებით მზად გვაქვს. რას ვაკეთებთ ახლა? კედელით შეშრა. კედელს უნდა მივცეთ რაღაც ესეთი აგურის ფერი. და ახლა ჭურჭლის სარეცხი ღრუბლით, აი ესეთი მოძრაობით შევღებოთ ეს კედელი. ეს შეერთების ადგილები შეგვიძლია გამოუკვეთოთ თეთრი საღებავით. შემდეგი ეტაპი რა არის? დაგჭირდება აი ესეთი ორი ხის ტოტი. ერთზე უნდა ჩამოვსვათ ჩვენი ოთხი პაწაწინა საყვარელი ჩიტი. დავაწებეთ ქვები, აი ეს ჩიტები, სახლები, ხის ტოტზე და დაგვრჩა სულ პატარა რაღაც დეტალები, გვინდა ყვავილები გავაკეთოთ და პატარა ფეხები გავუკეთოთ ჩვენს ჩიტურებს. აი ესეთი პატარა ფეხები გავუკეთეთ ჩიტურებს და ეხა გვინდა კიდე უფრო გავახალისოთ ეს კედელი და გავაკეთოთ თეთრი ყვავილები. ყვავილებს ვაკეთებთ როგორ? აი ესეთი ყვავილები კეთდება გირჩებისგან. შეიძლება დავშალოთ ესე. აი ეს გირჩის ნაფოტები აქვს მე გამზადებული მაქვს. ამოვჭრათ პატარა აი ესეთი წრე მუყაოს ქაღალდისგან
აი ეს გირჩის ნაფოტები ვაძლევთ ყვავილის ფორმას. შეგიძლიათ სხვა ფერის ყვავილებით გააკეთოთ იგივენაირად სურვილის მიხედვით. ეხლა შეგვიძლია დავაწებოთ სხვადასხვა ადგილას, აი რამდენიმე მაქვს უკვე მზად. აი ესეთი ლამაზი დეკორაცია გამოგვივით და ჩიტუნებით, სახლებით და ყვავილებით. სადეთ თქვენ აუცილებლად გამოგივიდეთ.